თუკი ჩვენს ქვეყანაში საუკეთესო განათლების საშუალება, თუკი ჩვენს ქვეყანაში საუკეთესო ჯანდაცვა, თუკი ჩვენს ქვეყანაში ჯარი ღირსეულია და ამ ჯარში ადამიანების წასვლა აუცილებელია, რატომ არ მიდიან პოლიტიკოსების შვილები? რატომ არ სწავლობენ პოლიტიკოსების შვილები საქართველოში? და რატომ არ მკურნალობენ მათი ცოლები? და რატომ არ მშობიარობენ საქართველოში? რატომ დადის თბილისის მერი საზღვარგარეთ პრიჩოსკის გასაკეთებლად? და საერთოდ, ვისთვის აშენებენ ეს პოლიტიკოსები ამ ქვეყანას, თუკი თვითონ საერთოდ არ აინტერესებს? არ ენდობიან აქაურ განათლებას, არ ენდობიან აქაურ მედიცინას და საერთოდ მათი შვილები ჩვენი დასაცავები უნდა გახდნენ და შემდეგ გამოდიან ტელევიზიაში და საუბრობენ მაღალ ეროვნულ ცნობიერებაზე და გრძნობებზე, რომ მამული ენა და სარწმუნოება მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. გამოიყვანოს კახაკალაძემ, ღარიბაშვილმა, ობახიძემ, ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი შვილები, გაუშვან ჯარში და მათ გვერდზე ჩვენ სწავალთ, ჩვენი შვილები სწავლენ და აბსოლუტურად იქნება იმის შეგრძნება ჩვენს ქვეყანაში, რომ თანაბარია, თანასწორია განურჩევლად მათი სამსახურეობრივი, რასობრივი, სექსუალური და სხვა ორიენტაციებისა და შეგრძნებებისა. ჩვენს ქვეყანაში კონსტიტუცია არავის არ აინტერესებს, მით უფრო არ აინტერესებს ივანიშვილს და მასთან შემოკრებილ ბანდას, არ აინტერესებდათ ასევე წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელთა შვილებიც მხოლოდ საზღვარგარეთ ისვენებდნენ, საზღვარგარეთ იღებდნენ განათლებას და ჯარშიც არ მიდიოდნენ. და ეს ქვეყანა სიმ ადამიანების დასაცავი იყო, რომლებსაც დღეს გმირებად მოიხსენიებთ. ეს ადამიანები არიან წურბელები და ეს წურბელები უნდა დასრულდნენ დღეს ჩვენს ქვეყანაში და ორი თვის შემდეგ, როდესაც არჩევნები იქნება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენმა საზოგადოებამ სწორი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. და ეს არის ის, რომ ხელისუფლებას უნდა გამოუცხადოთ არა, არა და არა, და ეს სისტემა უნდა დავასრულოთ ყველაზე მთავარი რაც არის, თორემ რაც არ უნდა შეიცვალოს, სახელები, სააკაშვილი იქნება, შევარდნაძე იქნება თუ ივანიშვილი იქნება, ჩვენს ქვეყანაში ყოველთვის იქნება უსამართლობა, რომლის მთავარი გამправებლებიც, შემოქმედებიც ვიქნებით ჩვენ, უსუსური საზოგადოება. და სწორედ უსუსური საზოგადოების მიერ შექმნილი ხელისუფლება ძალადობს აი ამ უსუსურ ხალხზე, რომლებიც არ ეწინააღმდეგებიან და მონა რომელიც არის ბრძვის თავისუფლებისთვის, ის ორმაგი მონობის ღირსია.